დღეს აი ბაზარზე, ჭყალებში ბაზარზე ოპოზიციურ სპექტრში რა. ვინ არიან ხელისუფლებაში, ან რიგ შემთხვევაში ვის უნდა ხელისუფლებაში მოსვლა. პირდაპირ დაკავშირებულები არიან ბანკებთან. ეხლა არ ვიცი, ალბათ მაყურებელი რომ მიყურებს, უცებ აღიქვამს. აი, პირველი ერთი, აგერ ლიბერთი ბანკი და ქართულ ბანკი მთავრობაში ყავს. ხო, მთავრობაშია. გილაური ვიცით რომ საქართველოს ბანკი რაღაც კონკრეტული ინტერესები ქონდა პოლიტიკაში. TBC ბანკის პარტიაც ხო პირობითად ვამბობ, მისი პარტია რა ეხლა ხო არის ეს ინტერესები. ოცობა არის რაღაც კონკრეტული მოცემულობაა რა, რაღაც შეხედულებებია. არსებობს ამორჩეველი, რომელმაც შენ არ მოგცა იმ ხმა, იმიტომ რომ შენთანაც ვიღაცა ქოცინა ხარ რა. არ არსებობს პოლიტიკოსთა ჯგუფი, აი მართლა ან პოლიტიკოსი, რომელიც ეხლა მე და შეხო საბანკო ოლიგარქიაზე ვლაპარაკობ, გავარჩევთ ყველა ბანკს. ხმას ვერ ამოიღებენ კონკრეტულ ბანკებზე. რატო იცი? პირდაპირ დაკავშირებულები არიან ამ ბანკებთან. ალტერნატივად ვარ იქნება და ბიზნესას ვიღაცა უფრო მაღალი მოვა. ამით რა მოხდა თუ ისე საბანკო ოლიგარქია უნდა იყოს. ხო ასე თუ ან საქართველოს ბანკი უნდა მოვიდეს თავრობაში, ან TBC თუ უნდა მოვიდეს. მაგას ვამბობ, ჩვენ უნდა ვილაპარაკოთ, ჩვენ რას გავაკეთებთ კონკრეტულად. კი, ისტორია და სიმართლე უნდა ვილაპარაკოთ. ხო, აი რას ვიზამთ? არაფერი, გამოსავალი არის ბაზარზე სახელმწიფო ჩაეხსნას, ბაზარზე გახდეს თავისუფალი ოპერირება და ვისაც უნდა მაგალ ქვეყნების პრიმიებსაც ხო, ანუ მაგას ვამბობ. შენ რასაც ამბობდი, რასაც ამბობდი და რასაც ავითარებდი, ანუ ლოგიკას იყო რა, რომ ბიზნესი და თავისუფალი და სხვა საკუთარი კაპიტალის 30-40%-ზე, აი ძალიან უხეშად რო ვთქვათ, მოგებაზე გადიან ბანკები. არანორმალურია. წარმოუდგენელია